Yeah. 19 წლის გავიზარდე, ერთხელაც ვერ გავიხარე, კარგი მე ვერ დავინახე, მხოლოდ დარდ ისევ დავნახე. ეს ფურცლები მელნიანი, მოგვიანებად სემლიანი, მე ნაკლებად ჩემი ქალი საწოლში ვარ სევდიანი. გაეშანი მეძალება და ხალისი მეკარგება, იმედი არ მესახება, ის ქალი კვლავ მეტენება, სექსზე მუდამ მეფიქრება. ჩემნაირად აზრიანი, ცოტათია ვკარგიანი, მუდამ მრავალაზრიანი, ლირიკულად საზრიანი. ეს სტროფები დაწერილი, ყლე მაქვს უკვე ალესილი, სიტყვა გრძნობით დაჩერილი, ჩემი სირით ჩაწერილი, ჩემი თვალით დანახული, ძველი წლები დაკარგული, ქალის მკერდი დარაზული, ახსნებული თან მაცდური, მარტივი და თან რთული, სტრუქტურულად გამართული, განმარტება თან ართული, საწოლშიც ხარ სტაბილური. ასეთია ლექსი, რითმით სიტყვის მარაღს ვივსებ კითხვით, ეხაზრება საით, მიგრით თავი ისევ სთება ფიქრით, გიჟი კაცი მაინც მიქრის, ქალებს უყვართ მისი სირი. გიჟი კაცი მაინც მიქრის, ქალებს უყვართ მისი სირი. გაეშანი მეძალება და ხალისი მეკარგება, იმედი არ მესახება, ის ქალი კვლავ მეტენება, სექსზე მუდამ მეფიქრება. ჩემნაირად აზრიანი, ცოტათია ვკარგიანი, მუდამ მრავალაზრიანი, ლირიკულად საზრიანი. ეს სტროფები დაწერილი, ყლე მაქვს უკვე ალესილი, სიტყვა გრძნობით დაჩერილი, ჩემი სირით ჩაწერილი. ეს სტროფები დაწერილი, ყლე მაქვს უკვე ალესილი..